ფიქრთა შორის მიზეზებს ეძებ. ფიქრი რა არის უმიზნო ვნების? ვიღაცა ალპად და კარგულს გეძებს სურს, სურნელება შეიგრძნოს თმების, რომ მის მკლავებში იმედად ყავდე, ცოცხლობდე შენით ან და პირიქით, სულიერებით ერთმანეთს ჰგავდეთ, იბრძოდეთ მხოლოდ თქვენი მიზნისთვის. გადაჩეხილი გრძნობის მორევში იგემო ერთხელ მწარე ტკივილი, სადღაც წახვიდე უმალ შორეთში, სადაც არ არის სევდა სირცხვილი და დრო ფიქრებად გაფანტულ ქარში წვიმის წვეთებად გწყუროდეს ყოფნა, ხვდებოდე მარად საკუთარ თავში, რომ დასასრულში ტკივილი.